მოგესალმებით რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო, ეთერშია რადიო საქართველოს ხმა 7:09 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გენდერულ უთანასწორობაზე და ნაადრევ ქორწინებაზე, რომელიც პრობლემაა თუ გამოსავალი აღნიშნულ საკითხზე ისაუბრებს ჩვენი სტუმარი ნინო შუკვანი, პოლიტიკის ფილოსოფოსი. მე გადაცემის წამყვანი გიორგი ედიშერაშვილი ვარ. მოგესალმები ნინო, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით გიორგი, მივესალმები რადიოს მსმენელს, პირიქით მადლობა თქვენ ასეთი აქტუალური საკითხის გარშემო რო გვიწევს დღეს მსჯელობა. ეს არის ნამდვილად აქტუალური საკითხი, მწვავე პრობლემა, რის წინაშეც დგას საქართველო, თუმცა მხოლოდ საქართველო არ გახლავთ გამონაკლისი, არსებობენ სხვა ქვეყნები, მაგალითად მოლდოვეთი, სომხეთი და აზერბაიჯანი, სადაც მწვავე დგას ეს რიგი პრობლემა. თუმცა საინტერესო არის ეს გამოსავალი არის თუ უფრო პრობლემა. რა თქმა უნდა, მედალს აქვს ორი მხარე და არ შეიძლება რაღაც რადიკალურად ძირითადი საკითხებით რო გავშალოთ, ძირითადი ის რა არის პრობლემა, გამომწვევი პრობლემა. ძირითადი პრობლემა, მოდი გიო დავიწყოთ. ძირითადად ჩვენ როცა ვსაუბრობთ პრობლემაზე, მნიშვნელოვანი არის ის საფუძველი, ის ნიადაგი, რაზეც შენდება ეს პრობლემა, ხო? ეს შემთხვევით არ ხდება არაფერი და რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი მიზეზი აქვს და ამ პრობლემასაც აქვს თავისი გამომწვევი რიგი მიზეზები, თუმცა ვერ ვიტყვით ცალსახად, რომ ეს არის ერთი რომელიმე ფაქტორი, ან ეს არის რომელიღაცა სხვა მიზეზი. რა თქმა უნდა, თვითონ საკითხიც არის მეტადრე სენსიტიური და ჩვენ ამას უნდა მივუდგეთ კომპლექსურად. ძირითადი გამომწვევი მიზეზი გახლავთ თვითონ სოციო-ეკონომიკური მდგომარეობა, ის კულტურული ფონი, რომელშიც იმყოფება თვითონ ჩვენი ქვეყანა, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ შედარებით ამ მხრივ გაუმჯობესდა მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ვერ შევადარებთ 1990-იან წლებს საბჭოთა კავშირს, როცა ეს პრობლემა იდგა იმ რეალობაში, დღეს გვაქვს სხვანაირი მოცემულობა. რა თქმა უნდა, ამ მოცემულობაში მაინც არსებობს ეს რიგი პრობლემა, ადრეული ქორწინების საკითხი, თუმცა სანამ გადავალ გამომწვევ მიზეზებზე, აუცილებლად უნდა დავაფიქსირო აზრი. საზოგადოებაში ხშირად გვეშლება მოსაზრება ნაადრევი ქორწინების შესახებ. ზოგს ჰგონია, რომ ნაადრევი ქორწინება ეს არის 20 წლის ასაკში შექმნილი ოჯახი, ან 21 წლის ასაკში შექმნილი ოჯახი. ნაადრევი ქორწინება განიხილება, როცა წყვილს შორის რომელიღაც ერთი არ არის მიღწეული 18 წლამდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, როდესაც ჯერ კიდევ არ არის ცნობიერება ჩამოყალიბებული, ჯერ კიდევ ღირებულებათა გადაფასების პროცესში იმყოფება ადამიანი და რა თქმა უნდა, არა მარტო ფსიქოლოგიურად, არამედ ფიზიკურად არ არის მზად ამ ყველაფრისთვის. თვითონ ფიზიოლოგიური მოცემულობა, ფსიქოლოგიური, ფიზიკური, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შექმნან წყვილებმა ოჯახი. თუმცა ესე ცალსახად, რა თქმა უნდა, არსებობენ წყვილები, რომლებმაც შექმნეს ნაადრევ ასაკში ოჯახი და გამართლდა, რა თქმა უნდა, მათი ურთიერთობა, თუმცა ამას მოსდევს ძალიან ბევრი პრობლემა. კანონმდებლობის დონეზე, რა თქმა უნდა, აიკრძალა, რომ 16 წლის ასაკში არ შექმნან ოჯახები და თუ შეიქმნება იმ შემთხვევაში, თუ ოჯახიდან არის მზაობა, მაგრამ საინტერესოა რა, აი ერთი ფაქტორი, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. ძირითადი პრობლემა გახლავთ ის, რომ ადრეული ასაკში შექმნილი ოჯახები უმეტესად ინგრევა. რა თქმა უნდა, ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ წყვილი არ არის მზად მატერიალურად, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამისთვის არის მზაობა საჭირო და ამიტომ მშობლის კმაყოფაზე ვერ იქნებიან, ხო, ისინი მუდმივად მამიკოს ფულებით ეგრეთ წოდებული დახმარებით, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივდივართ იმ დასკვნამდე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის გარე ფაქტორები, რომელიც განსაზღვრავს ამ პრობლემას და პრობლემის არსს, თუ ჩვენ პრობლემას აუცილებლად არსობრივად უნდა მივუდგეთ, იმიტომ რომ ზედაპირული მიდგომა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ისევ ზევიდან შევხედეთ გარედან ამ პრობლემას და პრობლემის გადაჭრის ალტერნატივებზე სულაც არ ვფიქრობთ. რა თქმა უნდა, აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ ცნობიერება იყოს მაღალ დონეზე, მაინც ყველაფერი იწყება განათლებიდან. განათლების დეფიციტი, რა თქმა უნდა, ქმნის მრავალ პრობლემას. ეს არის რიგი პრობლემები, რომელიც შემდგომ ქმნის ზუსტად იმ ნიადაგს, რომელ მოცემულობაშიც დღეს ვიმყოფებით და რა თქმა უნდა, ეს არის იმის ნიშანი, რომ ჯერჯერობით შეიძლება ვთქვათ, რომ გარღვევა გვაქვს ცნობიერებაში, იმიტომ რომ აქამდე აუცილებლად უნდა აღვნიშნო გია, რომ ამ საკითხს გენდერულ ჭრილში განვიხილავ. ჩვენ შეგვიძლია
სხვადასხვა ჭრილში განვიხილოთ, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ახლა დროის ფორმატიდან თვითონ გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე და ლიმიტირებული დროიდან გამომდინარე მე ვეცდები რომ გენდერულ ჭრილში განვიხილოთ, იმიტომ რომ რეალურად ადრეული ქორწინება შემდგომ გენდერულ უთანასწორობასაც ქმნის. ეს არის ერთგვარი დისბალანსი, ეს არის ქალის დისკრიმინაცია, როცა ქალი ვერ იღებს განათლებას, მას აქვს არასრულფასოვნების კომპლექსი, საიდან იქმნება პრობლემები რეალურად. როდესაც მატერიალური ნიადაგი არ არის მყარი ოჯახში, როდესაც განათლების თვალსაზრისით მათ აქვთ განაკლისი, რა თქმა უნდა, ეს უკვე ქმნის იმ მოცემულობას, რომ ოჯახი თანდათან სუსტდება. რა თქმა უნდა, მოხდა გარღვევა, იმიტომ რომ გენდერის საკითხი თანდათანობით შემოიჭრა ჩვენ ცნობიერებაში. დღეს მაინც თანამედროვე სამყაროში რაღაც ტექნიკასთან გვაქვს შედარებით კი არა, ანუ ტექნიკურ სამყაროში ვცხოვრობ და ტექნიკასთან გვაქვს ცდომა და არ ვიმყოფებით ისე თუ ასე ინფორმაციულ ვაკუუმში, მაგრამ წარმოიდგინეთ წლების წინ, როცა ვიმყოფებოდი ჩვენ ინფორმაციულ ვაკუუმში, რამდენად რთული იყო ინფორმაცია მიგეღო. ერთია ინფორმაცია მიიღო და მეორე რამდენად სწორ ინფორმაციას იგებ. და ცნობიერებაში ჯერჯერობით მოხდა გარღვევა და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გენდერის საკითხი და გენდერული უთანასწორობა არ არის რაღაცა უცხო სიტყვები. დღეს ჯერჯერობით ამისი ანალიზი ხდება, თუმცა მაინც ვიტყვი, რომ ეს პრობლემა დგას მწვავედ და რა თქმა უნდა ეს ამ პრობლემის გადაჭრის ალტერნატივებზე ჩვენ უნდა ვიფიქროთ დღეს და არ უნდა გადავდოთ ხვალისთვის. კი ბატონო, ნინო, შენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ ცნობიერება, არ არისო ადრეულ ასაკში ვინც ქორწინდებიან მაგისო და ცნობიერებას შე რას ფიქრობ? აი როგორ წარმოგიდგენია, ეს სკოლაში უნდა იყოს, ოჯახიდან უნდა მოდიოდეს თუ აი საიდან უნდა ჰქონდეს ამ საკითხთან დამოკიდებულება, ანუ გათვითცნობიერება საიდან უნდა ჰქონდეს ეს საკითხი? თუ აი ხელისუფლებამ ასე ვთქვათ რაღაც ტელევიზიის საშუალება უნდა გამოიყენოს და საერთოდ ეს ამ მიმართულებით უნდა იმუშაოს აქტიურად, აი რას ფიქრობ, საიდან უნდა იყოს ეს ცნობიერება? ძალიან დიდი მადლობა გიორგი ესეთი კითხვისთვის, იმიტომ რომ შენი კითხვა ნამდვილად კომპლექსური არის და მეც კომპლექსურად განვიხილავ ამ შემთხვევაში საკითხს. რა თქმა უნდა, აქ უნდა ჩაერთოს არა მარტო ოჯახი, სოციალიზაციის ძირითადი ბირთვი მაინც არის ოჯახი. ის ძირითადი ღირებულებები მაინც ყალიბდება ოჯახში, თუმცა მხოლოდ ოჯახი არ არის ერთ-ერთი ალტერნატივა და გამოსავალი. რა თქმა უნდა, აქ უნდა ჩაერთოს ხელისუფლება, ხელისუფლების დონეზე, გულისხმობ კანონმდებლობის დონეზე, მეტი ცვლილება. იცით რა არის პრობლემა, გიორგი? იქმნება კანონები, არის რაღაც გარკვეული დებულებები, რომელიც კრძალავს ამ ყველაფერს, მაგრამ კანონმდებლობა რჩება კანონმდებლობის დონეზე, ფურცელზე. ანუ კანონი მაშინ არის უზენაესი, როცა ის პრაქტიკაში ხორციელდება. კანონს როდის აქვს და თარაზო შემოდებული არის ის კანონი თავისთავად. ჩვენი პრობლემა არის საერთოდ ეს მარტო გენდერთან ყველაფერთან ნებისმიერი კანონი არის თაროზე შემოდებული, იწერება და აღსრულებას ყურადღებას აღარ ამარხებს. პრობლემა იცი რა არის? ჩვენთვის არის არა შინაარსობრივი მხარე მნიშვნელოვანი, არამედ რეკლამა, ანუ პიარი. პიარი, რომ აი ეს კანონი მივიღეთ. ეს სიგარეტის ავიღოთ, თუნდაც თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ვინც უნდა იცავდეს, ეხლა ცოტა გადახვევა, მაგრამ კანონზე თუ ვსაუბრობ, ისინი არ ღვევენ ისევ საჯარო უწყებებში შეხვალ და ოთახებში ჩვეულებრივ ისევ თამბაქოს უნი იგრძნობა. გეთანხმები აბსოლუტურად ვიზიარებ შენს მოსაზრებას ამასთან დაკავშირებით და ან განვავითარებ ჩემ მოსაზრებას, რომ ოჯახთან ერთად, რა თქმა უნდა, სანამ ხელისუფლების ჩარევამდე მივა საქმე, რა თქმა უნდა, სკოლა უნდა განვიხილოთ. ეხლა ოჯახის შემდეგ ერთ-ერთი ალტერნატივა და პრევენციული მექანიზმი. ჩვენ არ საუბრობთ იმას, რომ გამოსავალი სკოლა არის გამოსავალი და აბსოლუტურად მოხდება პრობლემის აღმოფხვრა. ეს არის შეუძლებელი, ხო? ესე მალე, რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს თანმიმდევრულად, მაგრამ ჩვენ გვჭირდება პრობლემის შემსუბუქება და დაჩქარება უნდა მოხდეს ამის, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ რა მოხდება 20 საუკუნის შემდგომ. ანუ ჩვენ უნდა გქონდეს გეგმაში დღის წესრიგში და გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, შევიმუშაოთ პრევენციის მექანიზმები. რა თქმა უნდა, სკოლაში არის მნიშვნელოვანი ტრენინგების ჩატარება ამ თვალსაზრისით, არა მარტო მოსწავლეებში, გიორგი, არამედ იმ მასწავლებლებში, რომლებსაც ურთიერთობა ექნება მოსწავლეებთან. რა თქმა უნდა, ჯერ უნდა მოხდეს მასწავლებლების ცნობიერების დონის ამაღლება და შემდგომ კვალიფიციური მასწავლებლები უკვე ჩაუტარებენ შესაბამის ტრენინგებს, თუნდაც რაღაცა სალექციო მასალას გაუზიარებენ მოსწავლეებს და მოსწავლეების გათვითცნობიერდებიან, რა უარყოფითი მხარეები აქვს ადრეულ ასაკში ქორწინებას,
რა დადებითი მხარეები შეიძლება აქვს, ხო? არ შეიძლება რომ ცალსახად შევთავაზოთ მოსწავლეებს, რომ ნაადრევ ქორწინებას აქვს უარყოფითი მხარე. ჩვენ უნდა შევთავაზოთ რესურსები, რომ მოსწავლე თავად უნდა მივიდეს იმ კონდიციამდე, რომ დიახ, ამას უფრო მეტი უარყოფითი მხარე აქვს, ვიდრე დადებითი. ანუ ჩვენ ზედმეტ კლიშეებში არ უნდა ჩავსვათ მოსწავლეები, იმიტომ რომ აზროვნება, როდესაც სტერეოტიპული არის მასწავლებლების მხრიდან, უკვე სტერეოტიპულ დამოკიდებულებაში ექცევიან მოსწავლეები, კი ბატონო, ვალდებულები და მეტი აგრესია უჩნდებათ. ანუ მზა რეცეპტები, ფორმულები არ უნდა შევთავაზოთ. ეს პროცესი უნდა იყოს შემოქმედებითი. თვითონ თავად უნდა გაათვითცნობიერონ, რომ დიახ, ეს არის პრობლემა. დემოკრატიულ პრინციპზე ანუ თვითჩართულობით მივიდნენ ერთ გადაწყვეტილებაზე, კი ბატონო. იმიტომ რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ეს არის ხო დიალოგის მთავარი არსი. ჭეშმარიტი აზრი ზუსტად დისკუსიაში იბადება და კამაჩი და ეს არ შეიძლება მივიღოთ ისე რომ მათ შესთავაზონ მზა ჭეშმარიტებები. ეს არის ყოვლად დაუშვებელი, იმიტომ რომ გიორგი რეალურად თემას არ უხობს სხვათა შორის სკოლის პრობლემა რა არის, ხო სკოლის რეორგანიზაცია სწორედ აქედან უნდა მოხდეს. ნებისმიერი პროცესი, რაც ემსახურება ცნობიერების ამაღლებას, პირველ რიგში შემოქმედებით პროცესად უნდა იქცეს. ეს არ უნდა იყოს დამავალდებულებელი და ეს არ უნდა ეზარებოდეთ მოსწავლეებს. პირიქით, ეს მათთვის სასიამოვნო პროცესად უნდა იქცეს და რა თქმა უნდა, ამაში უნდა იყოს ჩართული სკოლა და არა მარტო სკოლა, მშობლებსაც უნდა ქონდეთ საჭირო ინფორმაცია. იქედან გამომდინარე, რომ მაინც მშობლებთან აქვთ მეტი წილი შეხება ბავშვებს და რა თქმა უნდა ის ძირითადი ღირებულებები მაინც ოჯახიდან. კი ბატონო, ნინო აი ამ საკითხთან დაკავშირებით ერთ კითხვას დავსვა და შემდეგ შეგვიძლია გადავიდეთ სხვა მიმართულებით. ეს ვახსენეთ ჩვენ ადამიანის თავისუფლება და ადამიანს აქვს თავისი ნებით, ანუ თავისუფალი ადამიანი თავის გადაწყვეტილებაში და შეუძლია თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება. ეს ხომ არ გონია რაღაც სახელმწიფოს მხრიდან კანონის ძალით უხეშად ჩარევა პიროვნების თავისუფლებაში, რომ მას უბრძალავს, სანამ სრულწლოვანი არ გახდება, რომ მან იქორწინოს და ეს გადაწყვეტილება ეზღუდება ამით. ეს უხეშ ჩარევასთან ხარ ასოცირდება. შენ როგორც ერთი რიგითი ახალგაზრდა, რომელიცაც გაგაჩნია შენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობ, როგორ ხედავ? იცი რა არის, დავიწყები ქედან, რომ ეს კითხვა არ არის მარტივი კითხვა. ეს არის რა თქმა უნდა კითხვა, რომელზეც დაფიქრება გვმართებს და რა თქმა უნდა საორიენტაციოდ შეიძლება სხვადასხვა პასუხი მივიჩნიოთ. თუმცა ამ შემთხვევაში მე არ ვიქნები გიორგი კატეგორიული და რადიკალისტი. მე უბრალოდ ვარაუდის დონეზე გეტყვი, რა მხრივ შეიძლება, იცი რა არის, აქ უნდა ავიღოთ ესეთი მოცემულობა. თეთრი შავზე, ანუ რა დადებითი მხარეები აქვს, უფრო მეტი დადებითი მხარეები აქვს ამ აკრძალვას თუ უფრო მეტი უარყოფითი მხარე, იმიტომ რომ რაც არ უნდა მეტი პრევენციის მექანიზმი შევიმუშაოთ, არ არსებობს იდეალური პროექტი, ხო, იდეალური კანონი არ არსებობს. ამ კანონს ყოველთვის ექნება რაღაც ერთი უარყოფითი თუნდაც, ერთი უარყოფითი მხარე და ერთი რისკ ფაქტორი ყოველთვის იარსებებს. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ესე შევხედოთ. ეს მექანიზმი ნამდვილად არის პრევენციული მექანიზმი, გამომდინარე იქედან, რომ ეს არ შექმნილა შემთხვევით. ის სტატისტიკა ანუ ჩვენ თუ გადავხედავთ სტატისტიკებს, საგანგაშო მდგომარეობა გვაქვს. თან წარმოიდგინე, გიორგი, არიან რეგისტრირებული ოჯახები ნაადრევ ასაკში ქორწინების ფაქტებზე მაქვს საუბარი და არიან რომლებიც არ არიან რეგისტრირებული და ეს სტატისტიკა რა თქმა უნდა იზრდება. ნუ შედარებით შემცირდა ეხა თუ ტენდენციას გადავხედავთ, იმიტომ რომ რაღაცა ანუ ინფორმაციულ ვაკუუმში აღარ იმყოფება საზოგადოება, მაინც მშობლები ეხმარებიან ამ შვილებს, ხელს უწყობენ, მაგრამ ეს არ არის კარგი, რომ ისევ მშობლების კმაყოფაზე იყონ, ხო? ამიტომაც ერთ-ერთ ძირითად მექანიზმად შეგვიძლია მივიჩნიოთ აი ზუსტად კანონმდებლობის დონეზე ჩარევა, იმიტომ რომ რა არის კანონის მიზანი, ხო? კანონი შეიძლება მკაცრად გამოიყურებოდეს, მკაცრი რეგულაცია იყოს საზოგადოებისთვის, თავიდან მიუღებელი იყოს ისე თუ ასე, მაგრამ რეალურად შედეგი სწორედ ამას მოაქვს, ხო? ის რაც შემდგომ არა მარტო ვალდებულებაში გადაიქცევა, არამედ უფლებისა და მოვალეობის სინთეზად იქცევა და ეს არის ზუსტად კანონის ძირითადი მისია. ამ შემთხვევაში უარყოფითი მხარე, ეხა ჩვენ შევხედოთ მდგომარეობას, როდესაც მშობლები უწყობენ ხელს ოჯახის შემდგომ განვითარებაში. ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არის ცუდი ტენდენცია, მერე რა მშობლები ეხმარებიან და ამაში რას ვხედავთ ცუდს, მაგრამ ეს რეალურად არის ძალიან ცუდი ტენდენცია და საიდან გამომდინარე. ადრეულ ასაკში ადამიანები კარგავენ დამოუკიდებლობას, ეს არის ძალიან ცუდი. მათ არ აქვთ
თავისუფალი არჩევანის უფლება, ისინი მაინც დამოკიდებული არიან მშობლებზე, მათ მოსაზრებებზე, ანუ რეალურად მაინც ექცევიან ხო სხვისი მოსაზრებების ქვეშ. მათ დამოუკიდებლობა აკლიათ და ძალიან რთულია, როდესაც ადამიანს დამოუკიდებლობა აკლია. მას შრომის მოტივაცია, კი ბატონო, მათ შრომის მაგრამ ვიცი რა არის გიორგი, გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ფსიქიკურ ტრავმას იღებს ამ დროს მოზარდი ქალი, მისი ფიზიოლოგიური მონაცემები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ოჯახის შესაქმნელად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდგომ ეს შვილის გაჩენის პროცესი, რა თქმა უნდა, გარკვეულ ფსიქიკურ ტრავმას ტოვებს ქალზე და რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი გარდა მატერიალური მდგომარეობისა, რომელიც სამწუხაროდ შემდგომ ხელს უშლის მათი ურთიერთობის არათუ გამყარებას, არამედ შედარებით განვითარებას. თან როგორ არის იცი, თუ გადავხედავთ დაახლოებით 25 წლის შემდგომ უკვე ადამიანი ხდება ირჩევს თავისი ცხოვრების ძირითად შტრიქს. და როდესაც უკვე 25 წლის ასაკს აღწევს და 4-5 წლის შექმნილი აქვს ოჯახი, სულ სხვა შეხედულებები უჩნდება და აი ეს მე მგონი ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, როცა ინგრევა უკვე ოჯახები და ხვდებიან, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც უნდა ყოფილიყო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი 1-2 სიტყვით ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად ფსიქოლოგიური შტრიხიც უნდა აღვნიშნოთ. საერთოდ გიორგი, ეს ოჯახის შექმნა რა თქმა უნდა სიტუაციურია და არის ინდივიდუალური. ესე ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ რაღაცა არის რადიკალურად ცუდი და რაღაცა რადიკალურად კარგი. რა თქმა უნდა, ეს არის პერსონალური. პატარა ასაკიდან შეიქმნა, დღემდე აქვთ 20-25 წლის ოჯახებიც ვიცი მას. ობიექტური მოცემულობა ესეთია. ფსიქოლოგების მოსაზრებით ნორმად მიჩნეული არის არა 25, სხვათა შორის, არამედ 27 წელი. ანუ ამ დროს უკვე ადამიანი შედარებით ჩამოყალიბებულია უკვე, იმიტომ რომ თავისი ინტერესები გამოკვეთილი აქვს, ის ღირებულებები, ის ფასეულობები, რომლითაც ის ცხოვრობს და ძირითადი პრობლემა რა არის ადრეულ ასაკში ქორწინების? უკვე ინტერესები სხვანაირად ყალიბდება. ერთს უჩდება სხვა ინტერესი, მეორეს უჩდება აბსოლუტურად სხვა ინტერესი და ხვდებიან ისინი, რომ მათი ინტერესები არ ემთხვევა და გადაკვეთის წერტილი არსად არ არის და რა თქმა უნდა, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. თუმცა, მაინც აი რო იტყვიან მე როგორც ფილოსოფოსი აუცილებლად ეს სპეციფიური ტერმინი უნდა გამოვიყენო, სუბსტანცია, რაც არის ის, რაც საფუძვლად უდევს ამ ყველაფერს, ეს არის განათლების დეფიციტი. განათლება, როდესაც მაღალ დონეზეა, უკვე ადამიანები აცნობიერებენ, რატომ არ უნდა შექმნან ამ ასაკში ოჯახი. და როცა უკვე განათლების დონე დაბალია, რა თქმა უნდა, მათ ინფორმაციულ ვაკუუმში ვამყოფებთ და ეს არის ნამდვილად ცუდი ტენდენცია, რაც შედარებით შემცირდა და ეს მისასალმებელი ფაქტიკა. ანუ რაღაც დოზით ამის კანონად ქცევასაც ვამართლებთ, ასე ვთქვათ და რაღაცი. კი ბატონო, რაღაც თვალსაზრისით შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება რელევანტური პროცენტული მაჩვენებელი, რომ ვთქვა, რომ 90%-ით მისაღებია ეს რეგულაცია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ 90%-ით ნამდვილად მისაღები იყო ეს რეგულაცია, იმიტომ რომ სტატისტიკა აჩვენებდა ის ზოგადი მოცემულობა, რომ ინგრეოდა ოჯახები და ეს იყო სავალალო ფაქტი. არა მარტო თვითონ ოჯახისთვის, არამედ თვითონ ქვეყნის დემოგრაფიული მდგომარეობისთვის. ხო, დემოგრაფიული მდგომარეობა ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და დარწმუნებული ვარ. კი ბატონო, და მით უმეტეს, როდესაც ესე ხდება გადინება სხვა ქვეყნებში. კი ბატონო. რა სახის ფაქტორები განსაზღვრავს გენდერული ნიშნის სქესის შერჩევას და რატომ ხდება ბიჭებისთვის, აი უპირატესობის მინიჭება? ეს ტრადიციაში ხო არა ვთქვი, კომუნიკაციულები შეიძლება ამას, აი ტრადიციულ შტრიხებს ხო გადმოიტანია, ხო არ ხედავ ამ, ასე ვთქვათ, შეხედულებასთან დაკავშირებით. ეს არის არანაკლებ აქტუალური საკითხი და გიორგი, ალბათ დამერწმუნები შესაძლებელია შენს ოჯახში არა, თუმცა შენს გარშემო გაგიგია, ძველი თაობისგან, ან თუნდაც მეზობლებისგან, რომ პირველი ბიჭი უნდათ, ან ბიჭის დაბადება ითვლება ოჯახში პრიორიტეტად. რა თქმა უნდა, ამას მე განვიხილავ გენდერულ ჭრეში გამომდინარე. მეტად აღსანიშნავია, ვიდრე როდესაც გოგო იბადება. კი ბატონო. ეს არის ძალიან აქტუალური საკითხი და ვფიქრობ ძალიან საინტერესო საკითხი. ეს შემთხვევით არ არის, რომ ასეთი დამოკიდებულება აქვთ ქართველ ოჯახებს ამ მხრივ. მაინც პატრიარქალური დამოკიდებულებიდან ჩდება ეს ყველაფერი. ჩვენ რაღაც გარკვეულწილად არა, რა თქმა უნდა, ტრადიციული ქვეყანა ვართ და ამ ეტაპზე ვინარჩუნებთ ისევ და ისევ ტრადიციებს, თუმცა ტრადიციების შენარჩუნება არ გულისხმობს
ტრადიციების იმავე სახით შენარჩუნებას, ხო? მე არ ვამბობ იმას, რომ არ არსებობდეს ეს ტრადიციები, ეს წესჩვეულებები, მაგრამ 21 საუკუნე არის, სხვა გარემოა, სხვა სპეციფიკა, სხვა მოცემულობაში ვიმყოფებით, სხვა გეოპოლიტიკური რეალობა, აბსოლუტურად სხვა კულტურული ფონია, ხო? ბევრი ტრადიცია, რაზეც უარი უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ხედავთ, რომ აყოფილა არასწორი, დაგვინახავს, რომ არის არასწორი და იმიტომ რომ არ შეიძლება მე-19 საუკუნის ტრადიცია აბსოლუტურად ერგებოდეს 21 საუკუნის ტრადიციასთან. რა თქმა უნდა, არის რაღაცა ტრადიციები, რაც უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ შემთხვევით არ არსებობს ცნება ღირებულებათა გადაფასება, ანუ ღირებულებათა გადაფასება არ ნიშნავს ძველი ღირებულებების აბსოლუტურად გაუქმებას. უბრალოდ უნდა მივიღოთ რაღაც გარკვეული ღირებულებები, რაც ჭეშმარიტია, რამაც გაუძლო დროის ქარტეხილს, იმ დაბკოლებებს, იმ პოლიტიკურ თუ გეოპოლიტიკურ საშინაო მდგომარეობას, უпростоრად საშინაო პრობლემებს და რა თქმა უნდა მივიღოთ უკვე ამის ფონზე ეს ტრადიციები. მე მაგალითად, ჩემი სუბიექტური მოსაზრება არის, ცალსახად ვეწინააღმდეგები გენდერული ნიშნის სქესის შერჩევა. გამომდინარე იქედან, რომ ეს არის საშინელი ტენდენცია, ეს არის პირდაპირი დისკრიმინაცია. იმიტომ რომ რეალურად თუ გადავხედავთ გიორგი მონაცემებს 1990 წლიდან ეს რა თქმა უნდა ეს არის მიახლოებული ციფრი და წარმოიდგინე რამდენი არ დაბადებულა კიდევ არის რეგისტრირებული და არის არარეგისტრირებული მონაცემები ხო არიან ოჯახები რომლებიც მალავდნენ ამ ყველაფერს მე ხავ გულისხმობ ძირითად მოცემულობას 31000 გოგო არ დაიბადა ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია ნუ 2017 წლის ჩათვლით ეს არის ნამდვილად ძალიან ცუდი ტენდენცია გამომდინარე იქედან რომ წარმოიდგინე რამდენი გოგო არ დაიბადა და რამდენი რამდენი გოგო შეიძლება ყოფილიყო მათგან წარმატებული პოლიტიკოსი, წარმატებული ექიმი, წარმატებული ჟურნალისტი. მით უმეტეს ხო ჩვენ დეფიციტი გვაქვს დემოგრაფიული მდგომარეობის და რატომაც ეს დეფიციტი გვაქვს ხალები პოლიტიკაში და სხვადასხვა მე ამის წინააღმდეგი ვარ ვინაიდან მიმაჩნია რომ გენდერული თანასწორობა საიდან იწყება, როდესაც ქალისა და კაცის უფლებები არის თანასწორი და როცა არის ბალანსი. მე არ ვსაუბრობ იმას, რომ ქალის უფლებები დავიცვათ კაცის უფლებების დაკნინების ფონზე. ეს არის ყოვლად დაუშვებელი, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ უნდა გამოვრიცხოთ გენდერული ნიშნის სქესის შერჩევა. ეს არის ის ძირითადი რისკ ფაქტორი, რაც შემდგომ განსაზღვრავს მთელ რიგ პრობლემებს, იმიტომ რომ ბიოლოგიური ნორმა გიორგი 105 ბიჭზე უნდა მოდიოდეს 100 გოგონა და რეალურად იყო პერიოდი, როდესაც 115 მოდიოდა 100-ზე. ეს ბიოლოგიური ნორმიდან ხდება გადაცდომა და ეს არ არის კარგი მაჩვენებელი, ხო? ეს ნამდვილად არ არის მისაღები. და რატომღაც აი ამ ტრადიციულმა მიდგომებმა, სტერეოტიპულმა დამოკიდებულებამ სწორედ ამისკენ წაგვიყვანა. ნუ შედარებით ეხა ტენდენცია თანდათან იკლებს, ესეც რა თქმა უნდა ეს აღსანიშნავი არის და რა თქმა უნდა მისასალმებელი არის, ესეც დაკავშირებულია იმასთან, რომ გენდერი უკვე აღარ აღიქმება რაღაცა უცხო ხილად. უფრო ნაცნობი არის, უფრო ინფორმაციაც გვაქვს ამის შესახებ, ვიცით რა არის გენდერული თანასწორობა და ანუ ჩვენთვის არ არის გასაკვირი ის, რომ ქალი და მამაკაცი უნდა იყოს თანასწორი. და წარმოიდგინე ზუსტად ამ საკითხით მივდივართ იმ საკითხამდე, რომ ქალები უნდა იყვნენ პოლიტიკაშიც, რა თქმა უნდა პოლიტიკური სარჩული რომ არ ჰქონდეს ახლა ამ თემას გამოირიცხა, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის რომ ქალების დანაკლისი გვაქვს მაგალითად პოლიტიკაში და რამდენი არ დაბადებული გოგონა შეიძლება ყოფილიყო ძლიერი პოლიტიკოსი, ხო, ჩვენ არ ვიცით და ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია, რომ ოჯახების გადაწყვეტილებით ხდება სქესის ნიშნის შერჩევა. ეს ნამდვილად უნდა აღმოიფხვრა სრულად და პლუს ამასთან დაკავშირებით არსებობს კიდევ ცუდი ტენდენცია, რატომაც ოჯახს მიაჩნია, რომ ბიჭი მაინც მარჩენალია, ფინანსურად უფრო დაეხმარება, მატერიალურად სამომავლოდ უფრო დაეხმარება და თავის მემკვიდრეობას სრულად აძლევს მის მემკვიდრე ბიჭს. მაგრამ რეგულირებს უკვე აი კანონთან მივდივარ. კანონმდებლობის დონეზე ძალიან ცუდი ტენდენცია შეინიშნება. კანონმდებლობის დონეზე ქალსაც აქვს უფლება მიიღოს მემკვიდრეობის ნაწილი და მამაკაცსაც აქვს ოჯახში, მაგრამ სამწუხაროდ კანონმდებლობა რჩება და მას არ აქვს მკაცრი ხასიათი. ამ შემთხვევაში ოჯახის გადაწყვეტილებით ხდება ეს ყველაფერი და არა კანონმდებლობის დონეზე. მაგრამ აი ქალმა როდესაც ბოდიში გაწყვეტენ, ქალმა როდესაც უნდა მოითხოვოს თავისი ასე ვთქვათ, კუთვნილი ის ქონება იქნება თუ
რაც იქნება, ხშირად მაინც ერიდება ხოლმე და ურჩევნია ძმას დაუთმოს და ამას კანონს ვერ დავაბრალებთ. ვისაც მე ვიცი ხა რამდენიმე ვისაც კანონით მოუთხოვია და სასამართლოსთვის მიუმართავს, მასაც რგებია თავის თავს, მაგრამ თუ კანონს ახლა ასე ვთქვათ, რომელიმე მხარე არ მოითხოვს და კანონს წინაშე არ დააყენებს, ასე ვთქვათ, ამ საკითხს, მე მგონი ისე არც იქნება. ახლა ვერ მოვა და ვერ გეტყვის, ხო, შენ რატო არ აძლევ იმას, ეს ნებაყოფლობითია, მე მგონი, მაგრამ ესე თუ ისე კანონი მუშაობს, ასე რომ მოგეთ რო ვთქვათ. ისე თუ ასე გამოიყენებთ, რაღაც დონეზე მუშაობს. აი, სწორედ ეს არის, გიორგი, ამას რამდენი მივდივარ, რომ ძირითადი ანალიზი, აი, რის გარშემო მაქვს და რას ევაკეთებ აქცენტს. ტრადიციები და სტერეოტიპები იმდენად მძლავრად არის ფესვგადგმული, რომ კანონმდებლობა უკვე მეორე ხარისხოვანი ხდება. და სწორედ ეს არის, რომ ტრადიციების სტერეოტიპული დამოკიდებულების გამო სწორედ ეს ტენდენცია იკვეთება. აი, სწორედ ამაზე მაქვს საუბარი, რომ ნებაყოფლობითი კი არ უნდა იყოს. ეს კანონის დონეზე უნდა იყოს დარეგულირებული და რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულება სრულიად გამქრალი უნდა იყოს, იმიტომ რომ დღეს ვიმყოფებით თანამედროვე სამყაროში, სადაც საუბარი გვაქვს გენდერულ თანასწორობაზე, სადაც გენდერული თანასწორობა აღიქმება დემოკრატიის ერთ-ერთ ძირითად ინდიკატორად. მოდი შევთანხმდით, რომ ეს საქართველოსთვის კი არ არის ეს მოცემულობა გლობალურად თუ შევხედავთ და მასშტაბურად, ხო? გენდერული თანასწორობა არის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოში, როგორი უფლებებიც აქვს კაცს, იგივე უფლებები უნდა ჰქონდეს ქალსაც. მაგრამ საქართველოს ამ მხრივ ცოტა ცივილიზებულია და უფრო ადრე წლებში შემოვიდა. თუნდაც აი გავიხსენოთ საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორია, როდესაც ჯერ სხვა ისეთ მნიშვნელოვან და დიდ ქვეყნებში არ იყო ქალი პარლამენტში და ჩვენთან უკვე 5 პარლამენტარს ეკავათ, ასე ვთქვათ, პარლამენტის სკამი და თანამდებობა. კი, მე ხა ისე არ გამომივიდეს, რომ ჩვენს ქვეყანას რაღაცა უარყოფს. არა, მასე არ გამოგდის, მაგრამ სწორად შენიშნე, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ამისთვის. ხო, ძალიან შორს წავალთ, მასე თამარამდეც მეფემდე მივალთ, ქალ მეფემდე. რეალურად გიორგი, აი ამ თემებით, ხო, ძირითადად ჩვენი თემა ხო ეხებოდა ადრეულ ასაკში ქორწინებას, ეხებოდა გენდერული ნიშნის სქესის შერჩევას. ეხა არ ეგონოს საზოგადოების ნაწილს, რომ აქ მხოლოდ აქცენტს ვაკეთებთ ქალებზე. პირიქით, თანასწორობა საიდან იწყება, რომ ქალის უფლებებთან ერთად კაცის უფლებების დასული იყოს. და მე მიმყავს საუბარი იქითკენ, რომ პირველ რიგში ქალებმა უნდა დაძლიონ ახლა კაცებზე უკვე. ეს არის ზუსტად ძირითადი ბალანსი, რომ ჩვენ შეთანხმებულად ვმოქმედებ. აი, ძირითადად რა არის კანონი, ხო? როცა საზოგადოებაში ანტიკური პერიოდი აუცილებლად უნდა ვახსენო, გიორგი, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი ნარატივია ამ შემთხვევაში, როდესაც ხელშეკრულება იდებოდა საზოგადოებაში, ეს ხელშეკრულება იყო შეთანხმებული. ანუ შეთანხმებული იყვნენ მხარეები, ხო? ეს არ იყო შემთხვევით შექმნილი რაღაც კანონები, ხო? და ამ კანონებს სწორედ იმ შემთხვევაში ჰქონდა ძალა, როდესაც ეს იყო ორმხრივი შედეგის მომტანი. ამ შემთხვევაში ქალებმა უნდა დაძლიონ საკუთარ თავში უთანასწორობა. მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის, რომ ვიმყოფებოდი რამდენიმე დღის წინ პროექტში, 2 დღის მანძილზე უნდა შეგვექმნა ინოვაციური პროექტი, რაც ეხებოდა ზუსტად ადრეულ ასაკში ქორწინების საკითხს და მეორე გახლავთ გენდერული ნიშნის სქესის შერჩევა. ნუ ამ შემთხვევაში მე მაინც აქცენტი გავაკეთე ადრეულ ასაკში ქორწინების თვალსაზრისით. შევიმუშაოთ მე და ჩემმა გუნდმა პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ განხორციელებადია. ჩემს გუნდში იმყოფებოდნენ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, რომლებიც საუბრობდნენ, რომ წვავეთ დგას მათ რეგიონშიც ეს პრობლემა, ადრეულ ასაკში ქორწინება, რომ მათ არ აქვთ თავისუფალი არჩევანის უფლება და ეს არის ნამდვილად დასაგმობი, როდესაც ოჯახი აიძულებს მიიღოს გადაწყვეტილება და მით უმეტეს, როდესაც ეს ეხება პირად ცხოვრებას, პირადი ცხოვრება შემდგომ ქმნის კარიერულ განვითარების ნიადაგს, ხო? ეს რა თქმა უნდა არის ორმხრივი, როდესაც პირადი ცხოვრება მოწესრიგებულია, კარიერისკენ უკვე მიდი ისე თუ ასე მეტი мотиваცია გაქვს, რომ კარიერაში მყარად იდგე. ისინი მესაუბრებოდნენ ამ პრობლემის გარშემო, მე დავინტერესდი ამ თემით, რა თქმა უნდა, თუ როგორი მოცემულობა იყო. ვცდილობდი, რომ შედარებითი ანალიზი გამეკეთებინა, როგორი მდგომარეობა იყო მაგალითად მათთან და როგორი მდგომარეობა იყო ჩვენთან ქართულ ოჯახებში. რა თქმა უნდა, მათთანაც შეინიშნება ეს ტენდენცია და არა მარტო აზერბაიჯანში, არამედ შეინიშნება სომხეთში და
სხვა სახელმწიფოებშიც და სწორედ შევიმუშავეთ კანონ პროექტი, რომლის მიზანი გახლავთ არა მარტო ცნობიერების ამაღლება სკოლის დონეზე, არამედ რეგიონში მოსახლეობასთან შეხვედრა, იმიტომ რომ საინფორმაციო შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანი არის. აი, ხშირად ვიმეორებთ ცნობიერების ამაღლება, თითქოს რაღაც ბანალურ ფრაზად ჟღერს უკვე, იმიტომ რომ ყველა პროექტის ამოსავალ წერტილად იქცა ცნობიერების ამაღლება, მაგრამ საინტერესო რა არის გიორგი? პროექტზე როდესაც მუშაობდით, მე მქონდა ესეთი დამოკიდებულება, რომ ჩვენ უნდა მიუდგეთ ცნობიერების ამაღლებას რაღაც ეფექტური და მოქნილი გზით. არ შეიძლება ეს რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში განვიხილოთ, თუ რა მოხდება 23 საუკუნეში. ჩვენ ახლა დღევანდელი მოცემულობით უნდა ვიმსჯელოთ, დღევანდელ მოცემულობაში უნდა გავაკეთოთ რაღაც შედარებითი ანალიზი და ზუსტად მე ესე გადავწყვიტე, რა თქმა უნდა, გუნდში სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ჭკვიანი ბავშვები არიან, ეს ანუ სხვა დამოკიდებულება აქვს, საინტერესო ადამიანები არიან, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები. და საით მიმყავს ეს საკითხი ზოგადად. მათი მოსაზრება და ჩვენი მოსაზრება თითქმის ემთხვევა, მათთვისაც მიუღებელი არის ეს, რომ გადაწყვეტილების უფლება არ ჰქონდეთ, იმიტომ რომ თავისუფლება, თანასწორობა, სამართლიანობა ეს არის ძირითადი ღირებულებები, რაზეც დგას ის თუნდაც დეკლარაციები, პრეამბულები, თვითონ კონსტიტუცია, ის კანონი, ხო, რაც იქნება ზოგადად სახელმწიფოში და იქნება თუნდაც გაეროს კონვენციები, ხო, ის ძირითადი კონვენცია, რაც შემდგომ სახელმწიფო წიგნი არის სხვა რიგი სახელმწიფოებისთვის. და ამ შემთხვევაში ჩვენ გადავწყვიტეთ ასეთი რამ, რომ არა მარტო სკოლის დონეზე მოხდეს ცნობიერების ამაღლება, არამედ მოსახლეობასთან უნდა მოხდეს შეხვედრა, ეს უნდა იყოს საინფორმაციო ხასიათის და სამიზნე აუდიტორიები უნდა გავთვალოთ, ანუ აუდიტორიაც უნდა იყოს სწორად შერჩეული და რა თქმა უნდა სწორად უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია და ეს არ უნდა იყოს არასწორად მიწოდებული ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ინფორმაციის სწორი მიწოდება და კომუნიკაციის ეფექტური გზები ამ შემთხვევაში. და ამ შემთხვევაში ეს კანონ პროექტი ითვალისწინებდა იმას, რომ აქ მედია კამპანიაც აუცილებელი არის, ხო, ჩვენ მაინც ტექნიკასთან გვაქვს შეხება და ტექნიკურ სამყაროში ვცხოვრობთ, ვირტუალურ სამყაროში ვიმყოფებით და აუცილებელი არის სოციალური ქსელით ხელმძღვანელობაც, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში მაინც ხდება ამ შეტყობინებების გაშვება და მაინც სწრაფად ხდება არეკლა ამ ინფორმაციის და რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესო იქნება მუშაობა. და რა თქმა უნდა ჩვენ რა თქმა უნდა ამ კუთხითაც ვიმუშავეთ, შევხედეთ იმ ძირითად სტატისტიკას, იმ ძირითად მოცემულობას, რის გარშემოც იყო ის მსჯელობა და რაც მოვაყოლა ეს ყველაფერი რეალურად. მე მივესალმები იმას, რომ საქართველოში ამ კუთხით არის რაღაც გარკვეული ძვრები, თუნდაც ის აქტივობა, რომელიც წინა დღეებში განხორციელდა. რა თქმა უნდა, ეს აქტივობა არის ძალიან კარგი, მაგრამ აუცილებლად გიორგი უნდა აღვნიშნო ის, რომ გენდერის საკითხი არ უნდა იყოს რეკლამა, ეს არ უნდა იყოს PR კამპანიის ნაწილი. ანუ ჩვენი პრობლემა გეტყვი რაში მდგომარეობს. ჩვენ ვცდილობთ, რომ გენდერი რაღაცა შევფუთოთ, მარკეტინგულად შევფუთოთ და ჩვენ არ ვცდილობთ შინაარსობრივ მხარეზე გავამახვილოთ ყურადღება. ფორმასთან ერთად შინაარსობრივი მხარე არის გადამწყვეტი და ჩვენთვის რეკლამა არ უნდა იყოს ის, რომ ჩვენთან გენდერული თანასწორობა უნდა დამყარდეს. PR-ი უფრო წინადაა, ვიდრე ჩვენი შინაარსობრივი, ასე ვთქვათ, გაგების მნიშვნელობა. და რა თქმა უნდა, შეჯამების სახით რა შეიძლება ითქვას. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ რაღაც გარკვეული ფაქტორებიც აღვნიშნეთ, რაღაც გარკვეული გამომწვევი მიზეზები, თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, ყველა სახის გამომწვევი მიზეზები. მაინც ნებისმიერი რამ არის სიტუაციური და ნებისმიერი გადაწყვეტილებას არის პერსონალური. ეს არ არის მზა პრევენციული მექანიზმები და ეს არ არის მზა ფორმულა 2x2, რომელიც ობიექტური ჭეშმარიტება და ყველა სიტუაციას მოერგება და პრობლემას ყველა სიტუაციაში გადაწყვეტს. უბრალოდ ეს არის ის ძირითადი სერვისები, ის ძირითადი მექანიზმები, რამაც შეიძლება გადაწყვეტოს შედარებით ეს პრობლემა და ტენდენცია, ეს ცუდი ტენდენცია
ანუ კლებადი გახდეს და არ გაიზარდოს, ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ, რა თქმა უნდა, კანონის დონეზე, მაგრამ იცით რა არის რეალურად არ მინდა რაღაც დემაგოგიურად გამოვიდი ამ შემთხვევაში და რაღაც დიდაქტიკური დამოკიდებულება მქონდეს ამ ყველაფრის მიმართ, მაგრამ რეალური ძირითადი პრობლემა გახლავთ ის, რომ ჩვენ კანონმდებლობის დონეზე, რა თქმა უნდა, გვაქვს გარკვეული სახის რეგულაციები, მაგრამ ეს რეგულაციები არ უნდა იყოს და არ უნდა იყოს დარჩენილი მხოლოდ და მხოლოდ კანონის დონეზე. ფარატინა ფურცელზე არ უნდა იყოს მხოლოდ ეს დარჩენილი. და მეორე, ჩვენ სწორად უნდა გავაცნობიეროთ რა არის თანასწორობა და მეორე, გენდერული თანასწორობა რას ნიშნავს. ის რომ ქალის და კაცის უფლებები უნდა იყოს დაცული, მაგრამ ერთმანეთის უფლებების დაკნინების ფონზე არა. კაცმაც უნდა გააცნობიეროს, რომ მას აქვს უფლებები და მოვალეობები და ასევე ქალმაც უნდა გააცნობიეროს. ეს უნდა იყოს ორმხრივი შეთანხმება. და რა თქმა უნდა, ეს არის პროცესი და ჩვენ თანდათან ვფიქრობ, რომ განვითარების გზაზე ვდგავართ, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი გვიკლია იმისთვის, რომ ეს რეგულაციები უფრო სწორი იყოს, უფრო სწორი მიდგომები შევემუშაოთ, იმიტომ რომ მაინც დემოკრატიის აყვავება არ გახლავთ ესეთი მარტივი, მით უფრო ჩვენი ქვეყნისთვის ესეთი მცირერიცხოვანი ერისთვის. და აუცილებლად მინდა აღვნიშნო ამასთან დაკავშირებით, რომ აი პოლიტიკურ პროცესს თუ გადავხედავთ, გიორგი, შენს დამეთანხმები, რომ ქალები არანაკლებ აქტიურები არიან მამაკაცებზე. ეს მიუთითებს იმას, რომ ქალს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი პოტენციალი, რომელიც უნდა გამოიყენოს სახელმწიფომ. დღესდღეობითაც მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ქალები პოლიტიკაში. კი ბატონო, და მე ვფიქრობ, რომ ქალს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი პოტენციალი, რომელიც უნდა გამოიყენოს სახელმწიფომ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ინსტიტუტების დონეზე უნდა იყოს ჩართული, მეტი ჩართულობა, კი ბატონო, და რა თქმა უნდა, ამ თემებით მივდივარ მაინც იმ საკითხამდე, რომ ქალის როლი საზოგადოებაში უნდა იყოს გაზრდილი, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მამაკაცის უფლებები იყოს დაკნინებული. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ცივილურად შეთანხმებული. ჩვენ ახლა ცივილურ ეპოქაში ვცხოვრობთ და არ არის ჩვენთვის გასაკვირი ეს ცივილური შეთანხმებები, უბრალოდ ჩვენ ნაკლებად სტერეოტიპული დამოკიდებულება უნდა გქონდეს, უნდა გავარღვიოთ კლიშეები, არ უნდა ვფიქრობდეთ რა სიტყვის მეზობელი, რა სიტყვის მეგობარი, რა სიტყვის საზოგადოება, ჩვენ უნდა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება და კი ბატონო, წარმატებაც არ დააყოვნებს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიმყოფებით სტერეოტიპულ დამოკიდებულებაში და ველოდებით ვიღაცის გადადგმულ ნაბიჯს, ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია. ყოველთვის აუცილებლად ჩვენ უნდა გავარღვიოთ სტერეოტიპები, ის ჩარჩოები, ის კლიშეები, რაშიც იმყოფება საზოგადოება და რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი ბერკეტი, ეს არ არის ერთადერთი პირობა, მაგრამ ეს არის ერთადერთი შეიძლება ძირითადი მძლავრი იარაღი, რითაც ჩვენ შეგვიძლია სახელმწიფო განვავითარო და სახელმწიფოს განვითარება არის არა, სხვათა შორის ახლიდან დრო აღწება თორე ამ საკითხზე სასაუბროთ. კი ბატონო, ანუ მე მინდოდა მეთქვა ის, რომ ეს საკითხი სახელმწიფო დონის მნიშვნელობის უნდა იყოს, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ოჯახის დონეზე განხილული. როდესაც ამას სახელმწიფო შეხედავს როგორც მნიშვნელოვან საკითხს, რა თქმა უნდა, მაშინ უკვე გადაწყვეტილი იქნება ეს პრობლემაც. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვჯერდებით იმაზე, რომ დემოკრატიისთვის და დემოკრატიული განვითარებისთვის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი გახლავთ გენდერული თანასწორობა და თანასწორობის სწორი გააზრება. კი ბატონო. მადლობა ნინო სტუმრობისთვის და საინტერესო ეთერისთვის. ეთერში იყო რადიო საქართველოს ხმა, გადაცემით ახალგაზრდები სახელმწიფოსთვის. გემშვიდობებით, მოვალ ორ შაბათამდე.